გამოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს თინათინ კეჩხუაშვილს. შეიძლება ითქვას, ეს არის ადამიანი, რომელიც დაბრუნდა საქართველოში. თინათინი 10 წლის განმავლობაში ცხოვრობდა გერმანიაში, კერძოდ მიუნხენში და სუცოტახნის წინათ დაბრუნდა საქართველოში. თინათინმა განათლება მიიღო საქართველოში, კერძოდ დაამთავრა ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, დასავლეთ ევროპისა და ლიტერატურის ფაკულტეტი, არის გერმანისტი. იმის შესახებ თუ რატომ იყო წასული გერმანიაში და შემდეგ ეხლა რატომ დაბრუნდა საქართველოში, აი ამის შესახებ ჩვენ ვთხოვთ თინიკოს გვესაუბროს. აქვე მინდა აღნიშნო ერთი რამ. თინიკო, როგორც რესპონდენტი, შევარჩიეთ იმის გამოც, რომ მისი ცხოვრებისეული ისტორია ალბათ ბევრისთვის იქნება საინტერესო, მითუმეტეს საქართველოში, იმდენად რამდენადაც თინიკოს ცხოვრება და მისი ქვეყნის ისტორია ისე მოხდა, რომ ჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან და მათი ბედი ძალიან გავს ერთმანეთს. მე გადაცემ სიტყვას თინიკოს. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო კავკასიურ სახლს და მის ხელმძღვანელს ქალბატონ ნარა გელაშვილს, რომ უფლება მომცა, საშუალება მომცა, ასე ფართო აუდიტორიის წინაშე წარვს გარიყავი. მე, როგორც თქვენ ძალიან განათლება მივიღე ივან ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში, ვარ გერმანისტი და მაგისტრატურის დამთავრებისთანავე გადაწყვიტე, რომ პრაქტიკის თვალსაზრისით წავსულიყავი გერმანიაში, კერძოდ ქალაქ მიუნხენში, სადაც არის ძალიან დიდი სათვისტომო, ჩამოყალიბებულია ქართული სათვისტომო ოფიციალურად, მისი ხელმძღვანელია ბატონ ლერი დათაშვილი და იქ არის ძალიან დიდი ქართული გაერთიანება და ძალიან ეხმარებიან ქართველებს ორიენტაციაში, როგორ წავიდნენ გერმანიაში, იქ დასაქმებაში. ერთად არის ქართული ეკლესია, არის შეხვედრები და ასე რომ მომიწია ამ ძალიან კარგ ქართველების გარემოცვაში ყოფნა. იმდენად ოჯახური გარემო არის შექმნილი, რომ ფაქტიურად ოჯახის და ესეთი უსამშობლობის შეგრძნება იქ, ანუ შემცირებული ამ თვალსაზრის. დავრჩი გერმანიაში, გადაწყვიტე სწავლის გაგრძელება, ჩააბარე ჯერ ტიუბინგენის უნივერსიტეტში, შემდეგ გადმოვიტანე მიუნხენის ინსტიტუტში, ესეთი ჰოხშულე ქვია, უმაღლესი სკოლა ასე ითარგმნება. და გამაგრძელე სწავლა სოციოლოგიის ფაკულტეტზე. შემდეგ პარალელურად, როგორც მოგახსენეთ, ამ ქართულ სატვისტომოსთან არსებობდა ესეთი ფოლკლორული ანსამბლი, ჩამოყალიბდა იბერისი ბავშვობიდან, ღერო დაბავშვო ინსტრუმენტულ ანსამბლში. აია ასეთი გორიდან ვარ წარმოშობით, როგორც მოგახსენებათ, და იქ ჩამოყალიბდა ეს ფოლკლორული ანსამბლი იბერისი. მოგზაურობდით სხვადასხვა ქალაქებში, ქონდა კონცერტები გერმანელებთან, აი მიგვქონდა, როგორც შეგვიძლია ჩვენი ქართული კულტურა. საერთოდ გერმანელები ძალიან კარგი მსმენელები არიან. პარალელურად ვმუშაობდი სახელმწიფო თეატრში, მიუნხენის სახელმწიფო თეატრში, ქონდა ორგანიზებას ახდენდით ესეთი კულტურული საღამოების, იყვნენ მსახიობები და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ერუდირებული, კულტივირებული კონტინგენტი მოდიოდა იქ და ეს ქართველს რომ გაიგებდნენ, რომ ვიყავით იქ ქართველები, ძალიან ყურადღებით გვისმენდნენ. დავბრუნდი 2008 წელს საქართველოში, მოხდა ომი და ვარგორის რაიონიდან წარმოშობით, ჩვენ იქ გვაქვს მეურნეობა ძალიან დიდი. მინდა შეგეკითხოთ, აი რამდენად შეგეხოთ ეს ომი თქვენ პირადად, თქვენ ოჯახს რამდენად შეეხო, აი იქნება მის შესახებაც გვითხრათ. დავბრუნდი საქართველოში დიდი იმედებით, რომ რაღაცას შევქმნიდით, ანუ მე გერმანიდან ვეხმარებოდი ოჯახს, რომ ეს მეურნეობა ასე ვთქვათ გვეწარმოებინა. და ძალიან დიდ ფინანსებთან არის ეს დაკავშირებული. თინიკო, თქვენ მგონი ფერმაც ჰქონდათ და რაღაც ბაღები და მიწისნაკვეთები იქნება ამაზეც. ესე იგი, გორის რაიონი, სოფელი ძევერა, მამა დიდი
ანუ დიდი ხანია სოფლის მეურნეობით არის დაკავებული, იყო პრივატიზატორი რაიონში და ჩვენ შევისყიდეთ კერძო საკუთრებაში, გვაქვს 5 ჰექტარი მიწა, მამა არის აგრონომი სპეციალობით და გავაშენეთ ევროპული ჯიშის ვაშლი, ფერმა, მეცხოველეობა, ანუ ძროხები, ყორები, ძალიან ის იყო პერსპექტიული პერიოდი. შეგვიძლია ანუ ჩვენი სოფლის მაცხოვრებლების გარკვეული ნაწილი დავასაქმოთ ჩვენს მეურნეობაში. ჩვენ ვართ ბუფერული ზონა, გვაღი არის, ანუ კარალეთის მომდევნო სოფელია. ჩვენ ზევით სოფლები ფაქტურად ჩვენ 2008 წელს დავკარგეთ. ჩამოსული ვიყავი იმ ზაფხულს, ჩემი მშობლები სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ იქ ჩარჩნენ, ანუ ვერ მოასწრეს გამოსვლა, დაიკეტა გზები და ფაქტურად მშობლებმა ვერ მნახეს, რომ ჩვენ მშობლები აღმოჩნდით, გაგძარცვეს, დაგვიხოცეს ცხოველებიც, გადაგვიწვეს ბაღი, რომელიც იყო ახლად გაშენებული, ცეცხლი წავკიდეს და გადავწყვიტოთ, რომ თავი დაგვენებებინა და წავედი, დავბრუნდი გერმანიაში, მაგრამ იცით რა არის, ანუ ადამიანი სადაც დაიბადება, გაიზრდება, კერძოდ მამაზე მაქვს საუბარი, ვერ მიატოვა ის რაიონი და ფაქტურად აი ახლიდან ეს გადამწვარი ხეხილი მუხლის ჩოქზე სათითაო ძირიხე გააცოცხლა, გადაამყვნა. მე იქიდან იცით რა არის, ვეხმარებოდი მატერიალურადაც, სულიერადაც, მორალურადაც და არ დამიკარგავს არც იმის იმედი, რომ დესმე ეს საქმიანობა გამოიღებს ნაყოფს და არც როგორ გითხათ, არც ფარხმალი არ დაგვიყრია და აი დღეს გვაქვს ის შედეგი, რომ ეს ბაღი ფაქტიურად გაყვავდა, აღორძინდა და მე გერმანიაში დაბრუნების წინ, ესე იგი 2013 წელს მოხვდი ასეთ პროგრამაში ბიზნეს იდეები საქართველოსთვის და დავწერე პროექტი ჩემი ბიზნესის, ან ჩემი მეურნეობის შესახებ და დაბრუნებისას ასეთი მცირე გრანტით დამასაჩუქრეს, როგორც ემიგრანტი, რომელიც დაბრუნდა საქართველოში და რაღაცა მინიმალური საწყისი ბაზა შეიძლება რომ შევქმნა. რა პრობლემებია, რა პრობლემებს აწყდებით იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს თქვენი მეურნეობა უფრო მეტად წინ წაწიოთ და განავითაროთ? აი რა პრობლემებია, იქნებ ამის შესახებაც მესაუბროთ. არ მიგვიღი არანარი ფინანსური დახმარება, ან თუნდაც შეღავათი, რომ ბანკის კრედიტი, იმ პერიოდში არსებული ბანკის კრედიტი, რომელიც ჰქონდა აღებული ამ დანახარჯებისთვის, ანულირდება წესით, ფორს მაჟორის დროს ნორმალურ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენი ბანკის კრედიტის გამო, ესე იგი, მოხდით პირიქით, შავ სიაში, ანუ ესე იგი 2008 წელს, რომ ვერ გადავიხადეთ ის კრედიტი ამ ზარალის გამო, დანაკარგის გამო, მოხდით ბანკების შავ სიაში. და ზუსტად აი ეს სისტემა, რაც მუშაობს საქართველოში, რომ აგროკრედიტები მიბმულია საბანკო სისტემას, რატომ ვერ ახერხებს ქართველი გლეხი დამაგრებას თავის რაიონში? ანუ ჩემი სურვილი, რომ დავმაგრდე ჩემს რეგიონში, დავრჩე ჩემს რეგიონში, ავაშენო სახლი, გავზარდო იქ შვილები, იყოს ნატურალური პროდუქტებით, გარემო იყოს ასეთი სუფთა რაიონში და ვიცხოვრო ჩემს ოჯახთან ერთად, ზუსტად აი ამას ხელს უშლის ეს საბანკო სისტემა, რომელიც არსებობს საქართველოში. აგროკრედიტები, რომ ეს კეთება ბანკებთან თანამშრომლობით, არის მაღალპროცენტიანი, 38%-იანი, უკეთეს შემთხვევაში 22%-იანი, ესე იგი არის 3-წლიანი, მცირე ვადის და ვერ ახერხებს გლეხი პროდუქციის რეალიზებას. რეალიზებაც არის, ესე იგი, მცირე რაოდენობა, თუ მოიპოვა გლეხმა, ისე იმ მაღალ პროცენტში უნდა გადაიხადოს და ესე იგი ფაქტორად მიბმული ხარ ბანკს. მექანიზაცია არ არსებობს, ტრაქტორების გაცემა, გაქირავება. მიდიხარ ორგანიზაციაში, გეუბნები, ან ერთი პიროვნებისთვის ვერ წამოვლენ. ჩემს ირგვლივ რაიონში დატოვა ხალხმა რეგიონი, დატოვეს სოფლები, დატოვეს ბაღები, იმიტომ რომ ვერ უვლიან ფიზიკურად. ანუ წარმოების ხარჯები აღემატება შემოსავლების ხარჯებს. აი წელს მაგალითად გამოიცა ესეთი აგრობარათები გაიცა სახელმწიფოსგან, რა ძალიან დიდი შეღავათი იყო მეურნეობისთვის. დაიწყეს მუშაობა, დათესეს, მაგრამ აი მერე უკვე შემდეგი ეტაპი ვეღარ გააგრძელეს, იმიტომ რომ აი ისევ ხარჯები, ისევ მექანიზაციის პრობლემა
და არ უაღარ ვთქვათ ბაზრის პრობლემაზე. ანუ საქართველოში არის ესეთი, არსებობდა ესეთი გლეხისთვის ბაზარი, რომელიც მივიდოდა, დადგებოდა თავში წარმოწამის რეალიზებას გააკეთებდა და ეხლა ანუ ბაზრები უკვე კერძო საკუთრებაში აქვს, ვაჭრებს ნაყიდი, შესყიდული ადგილები, არის გამყარებული კლიენტურა, ასე ვთქვათ, და ანუ გლეხს არ აქვს უფლება შევიდეს ბაზარში, გაყიდოს პროდუქცია. Ну, агарт вамбовт, უკვე მეზობელ ქვეყნებში რომ ვერ გაგვაქვს, რუსეთის ბაზარი დაკეტილია მეზობელი ქვეყნებთან, ურთიერთობა არ არის ისე რეგულირებული, რომ გადასახადია ძაბეგარა მაღალი და არ აქვს აზრი გატანას. და როგორც მოგახსენეთ, ესე იგი, გლეხმა ფაქტიურად დაკარგა თავისი წარმოების აზრი, იმიტომ რომ არ აღარ არის мотиваცია, აღარ არის აზრი, არ აქვს ამ შრომას და ეს არის აბსოლუტურად ფუჭი შრომა, რომელიც მიდის ბანკების სასარგებლოდ, ასე ვთქვათ, ბანკის პროცენტზე მუშაობ ფაქტიურად. და მიუხედავად იმისა, რომ მე თვითონაც ფინანსურად ვეხმარებოდი, ახლა ისეთ მდგომარეობაში ვართ, რომ გვჭირდება ეს ბანკის ხარდაჭერა, სახელმწიფოს ხარდაჭერა, თუნდაც ეს გამოცდილება ევროპული, რომ გაიცეს მცირე პროცენტიანი კრედიტი მრავალი წლით და რომ დამაგრდება ახალგაზრდა თავის რეგიონში, ააშენებს სახლს, გაზრდის შვილებს და იცხოვრებს, დამაგრდება თავის ქვეყანაში. ეს მოაგვარებს არამარტო სოციალურ პრობლემას, მიგრაციის პრობლემასაც, ეკონომიურ თვალსაზრისითაც. ახლა რამდენიმე ოჯახი რომ გადაირჩენს თავს, 5-10 ოჯახი, ეს გაძლიერდება რეგიონი და დარჩება იმ ადგილას. და იცით რა, სამწუხაროდ მესმის ხოლმე ისეთი ეგრეთ წოდებული სპეციალისტებისგან არგუმენტი, რომ ეკონომიკა არ არის, ანუ სოფლის მეურნეობა არ არის ეს მომგებიანი, ეს სულ 10%-ია საქართველოს ეკონომიკის აღმავლობისათვის და 10% არ არის ცოტა. ჯერთ ეს თახაც დიახ, ჩვენ თან ქვეყნისთვის და ესეც საკითხავია 10%-ია თუ არა. თუ ხელშეწყობა იქნება, რა თქმა უნდა ძალიან მაღალი პროცენტი იქნება ამისი. წელს გამოვიდა პროექტი სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, რომ 36% აი ბანკის სესხის შემთხვევაში 8%-ს ვიხდიმე და დარჩენილ პროცენტს სახელმწიფო აფინანსებს. მაგრამ ახლა რა ხდება ამ სისტემაშიც, რა ხარვაზი და ლაფსუსია. იცით რა, ეს შეიძლება ვიღაცა გარეთ ამ სმენელმა, ეგრეთ წოდებულმა სპეციალისტებმაც ის იმ ჯელონ, რომ დაგაჯერონ, რომ ეს ნამდვილად ხელშეწყობისთვის არის გაკეთებული. მაგრამ რეალურად, აი პრაქტიკაში ჩვენ პავზე გვაქვს გადატანილი ყველა ეს პრობლემა და ზუსტად ვიცით, რომ 18 თვეში გლეხი იმ დანახარჯს, რაც ჩაიდო, ვერ ასტრებს რეალიზებას, ვერ ამოიღებს. ანუ 18 თვეში უნდა გადაიხადო ეს 8%. შედეგი არაა შრომას. დიახ, ჭირდება დრო ამას. და 18 თვის განმავლობაში უნდა დაფარო 8%. ახლა რა ხდება, ვერ იხდი ამ 8%-ს, მიდი ხარ ისევ ბანკში, ისევ ვიღებ 36%-ის, კარგ შემთხვევაში 22%-ის კრედიტის ხარჯს და ისევ იხდი იმ 8%-ს და ისევ ხარ ბანკზე მიბმული. მე ახლა ხანს ვესაუბრე სოფლის სამინისტროს ერთ-ერთ წარმომადგენელს და მან თქვა, რომ აი ახლა წელს ამერიკის დახმარებით დაეშვა ტექნიკურ უნივერსიტეტში ეს ფაკულტეტი. და 10 წლის განმავლობაში არ არსებობდა, ეს 10 წელი უკვე ჩავარდნა. ანუ ჩემთვის არ არსებობს მომზადებული კადრი, რომელიც მე დამეხმარება. შხამქიმი კატები შემოდის უკონტროლოდ, უხარისხოა, აფუჭებს მოსავალს. კონსულტანტი, როგორ შეიძლება იყოს ეკონომისტი, აგრონომი, ან სხვა სპეციალობის, ანუ მე მსმენია, რომ ახლა აი ამ გრანტების გაცემის პროცესშიც გაშენდა თხილი მაღალმჟავიან ნიადაგზე. იქ არაფრით არ შეეძებოდა თხილის გაშენება, არ არის სპეციალისტი, რომელიც გამოიკვლევს ნიადაგს. და ეს სისტემა ისე არის საწყობილი, რომ აი ეს ყველაფერი ბოლოს მიდის ბანკთან ისევ. და აი საზღვარგარეთ მაგალითად ასეთი 38%-იანი საბანკო სესხი არ არსებობს არც ერთ ევროპულ ქვეყანაში. და მე მინდა ვთქვა, როგორც სოციოლოგმა, რომ ეს არის ადამიანის უფლებების
ძალიან უხეში დარღვევა, რომ ესე იგი მიბმული ხარ ბანკზე, ეს არის ყაჩაღობა ფაქტიურად ბანკების მხრიდან, რომ ესე იგი არ გაძლევს საშუალებას, ეს ამოსუნთქვის საშუალებას ფაქტიურად მუშაობა ბანკისთვის. და მაღალპროცენტიანი სესხი, ეს არცერთ ქვეყანაში არ არსებობს, არსებობს 2%-იანი სესხები წელიწადში, არსებობს ევროპაში აგროკრედიტები მრავალწლიანი და ძალიან დიდი თურქეთს უნდა ზაგერა გვერ მეზობელმა ქვეყანამ თურქეთმა ზუსტად აი ამ აგროკრედიტების სისტემით ააყვავა თავისი მიაღწია ძალიან ბევრს და მე ჩემს მეგობრებს ჩემს თანამემამულეებს გერმანიაში ვისაც ვიცნობ ყველა საქართველოში უნდა დაბრუნება აქ ცხოვრება და ყველა იმის ეკონომიური თვალსაზრისით იკავებს თავს რომ შიშის ფაქტორია საქართველოში ყოველთვის რისკი ძალიან დიდია, ფორს მაჟორის სისტემა არ მუშაობს, აგერ ჩემ შემთხვევაში 2008 წელს დაზარალებული ვარ, არ ყოფილა არანაირი დახმარება, არანაირი შეღავათი, პირიქით შავსიაში ვართ ბანკის ისტორიაში შეყვანილი. ინათინ, აი ეს საკითხი მართლა ძალიან მტკივნეულია და არა თქვენი საკითხია მარტო. ეს არის მთელი ქვეყნის ხალხის თავისა და გულის ტკივილი. და აი კიდევ მინდა რომ ერთ საკითხს შეეხოთ. თქვენ აი ხა უკვე დიდხანს იყავით საქართველოსთან მოშორებით და ჩვენ აი ვინც ჩვენს გარემოებებში ვიხარშებით, თითქოს უკვე ვეღარც ვამჩნევთ, არ შეიძლება ვამჩნევთ, მაგრამ რაღაცა უკვე შეგუების მომენტიც დგება. და აი თქვენ როდესაც ჩამოხვედით საქართველოში, რა მოხვდათ თვალში კარგი და რა შეამჩნიეთ უარყოფით? ფაქტობრივად ნახევარი საქართველოს უკვე თბილისში ცხოვრობს. ნახევარზე მეტი ემიგრირებულია. და ეს ხმაური სიგნალები, რასაც ვერ შეამჩნევ ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში, რომ მანქანა ასეთი დოზით, ასეთი დიდი რაოდენობით ასიგნალებს, არის მოუწესრიგებელი ქუჩები, მოძრაობა, ხალხი არის ძალიან ემოციური, თვითონ სამარშრუტო ტაქსების მძღოლებით, სამარშრუტო ტრანსპორტი, მე შემხვედრია ნასვამი მძღოლი სამარშრუტო ტაქსებს. და ეს აბსოლუტური უკონტროლობა ამ თვალსაზრისით, ნუ სიბინძურეზე და ნაგავზე უკვე მე მგონი ძალიან ბევრმა ისაუბრა ამაზე და ეს კიდე ცალკე თემა, რომ არ უფრთხილდებით ჩვენს ფლორას, ფაუნას და ნუ ეს პოლიეთენილის ცელოფნის პარკები ფაქტობრივად ნაძვისხესავით შესხმია ამ ხეებს ქალაქში, ცენტრალურ ქუჩებში. არ მესმის საქართველოს აი ტურიზმის კუთხითაც როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა, როცა ასეთი დაბინძურებულია ქალაქი. მე ვფიქრობ, რომ ტურისტები უფრო გვიფრთხილდებიან და უფრო უფრთხილდებიან ქალაქს და ჩვენს ქვეყანას, ვიდრე ჩვენ თვითონ. რანაირად მოხვდით კავკასიურ სახლს? ქალბატონი ნაირა გელაშვილი, ბავშვობიდან ავტორია ჩემი, აქვს გამოკვლევები რილკეზე, ნოვალისზე, გერმანულ წერლებზე, ისეთი რომ მე ეს რო წავიკითხე, მოვიწამლა საერთოდ გერმანული ლიტერატურით და ძალიან დიდი წვლილი შეიტანა საერთოდ გერმანისტი რო გავხდი. თინათინ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთვის საჭირო როტო საკითხებზე საუბრისათვის და იმედია რომ კიდევ გვეწვევით და ისაუბრებთ.